ხართ? ძალიან მაგარი სანახაობა ვნახეთ. ოჩახ გოგოებო, ოჩახ. რა მაგარი. დიდი მადლობა ჟიურის მოусმინოთ, თუ შეიძლება. რუსკა. ვაუ, რა მაგარი გოგოები ხართ და რა საინტერესო იყო ეს ყველაფერი და გარდა იმისა, რომ საინტერესო იყო, ძალიან ლამაზი იყო. ძალიან ვიზუალურად იყო ძალიან ლამაზი. რა ქვია ამ ყველაფერს? მაგარი იყო. რაღაც ახალი მიმდინარეობა არ Royal Art ქვია. Royal Art. Oh my God, ძალიან მაგარი გოგოები ხართ. წარმატებას გისურვებთ. ვუ! ხა მეც გავქრები. დიდი მადლობა. ჭოლა გისმენთ. ძალიან კარგი იყო, მე ძალიან მომეწონა. არ ვიცი რა ქვია ამას, ამ მიმდინარეობას. Royal Art. Royal Art. სამეფო გვარისა ხართ თქვენ რომელიმე? მაგრამ სამეფო ძალიან კარგი იყო. აბა Royal საიდან მოიტანე? არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან კარგი იყო. მინდა შევაქო მთელი გულით, ვინც ეს დახატა ეს ყველაფერი, ვინც გააკეთა ამისი ანიმაცია ძალიან კარგი იყო, ძალიან მახვილგონიერად, რიტმში, ძალიან კარგი იყო. მხოლოდ და მხოლოდ საქებარი სიტყვებს მე ძალიან მინდა გნახოთ ფინალში, ჩემი შევიდე. მადლობა ნიკა. გოგოებო, მე წინა ნომერიც ძალიან მომეწონა. ვინ მუშაობს თქვენთან? ძალიან საინტერესო რაღაცებს აკეთებთ. საიდან? არ გვეტყვით? არა, საიდუმლოა. მიშკა ტალახაძე. მიშკა ტალახაძე. რა თქმა უნდა. ნამდვილად აპლოდისმენტები მას და თქვენ, რა თქმა უნდა. თქვენთან ერთად ხო არ არის? აი ეგერ არის, ეგ. სად არის? ჩამალული, აი. ჩამალული. ჩვენთან ერთად არის. მიშკა ტალახაძე და გოგოები არაჩვეულებრივ არტს აკეთებენ. მართლა შთამბეჭდავია ძალიან. კიდევ კითხვა მაქვს ესეთი. ვინმე არ იყენებს სადმე კლიპში? ხო? ან ნუ მართლა მზა კლიპია. მაშინაც ვთქვი, არაჩვეულებრივად გამოიყურება სცენაზეც, მონიტორშიც ვუყურებდი და მონიტორშიც ისეთი ეფექტი აქვს. ანუ ყველა მხრივ შეიძლება გამოიყენო, შეიძლება სადღაც კლუბშიც, ხო, დადგა, ყველგან. სადღაც იმაზე fashion week-ზე შეიძლება, აბსოლუტურად ბევრი რაღაც დავინახე ერთად. ამაზე რომ დაფიქრდე, დაჯდე, ნუ უნდა მოგიწვიოთ, არ ვიცი, ყველა სფეროში შეგიძლიათ ისეთი ეფექტი მოახდინოთ. მე ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა ჟიურის. დიდი მადლობა ჟიურის. მაყურებელს კი მოუწოდებ, თუ გსურთ რომ Royal Art იხილოთ ფინალში, ეხლავე უნდა დაურეკოთ მათ ნომერზე 09 300 306. და აპლოდისმენტებით გავასილოთ Royal Art!